Rasakhis dargobebi gamovlinda svadesva samshenoblo sareabilitatsio proektebis mimdinareobisas da romeli proektebis shecherebis itqvs kulturis samministro da samukhalako sektori. Armanias utqeba finansuri khasiatis dargobtan dakavshirebit masalebs prokuraturas ugzavnis. Odisharias utqeba ge kulturuli memkvidreobis shenarshonebis miznits archelis shetanas sasamartloshi gegmavs. Rasakhis dargobebi aghmechta samshenoblo sareabilitatsio samshobis shesrulobis da romeli aseti proekti sheizleba shecherdes sakartvelos mtavrobis da samukhalako sektoris motkhonit. Infrastructurii se deregionale განვითარების სამინისტრომ ფინანსური ხასიათის დარღვევები გამოავლინა თბილისის ენაკილეს სელიძის საავტომობილო გზასა და კახეთის რეგიონული განვითარების პროგრამის ფარგლებში. თელავის ქუჩების გარე გარანტებების დასამონტაჟებლად ჩატარებული ტენდერების დროს ნარმანიას უწყებაში განმარტავენ, რომ 1 და 2 სანათიანი ბოძების ფასები 2800 ლარიდან 3200 ლარამდე მერყეობს. ტენდერის მიხედვით კი თითოეულ ბოძში 6515 ლარი გადაიხადეს. ამ და სხვა დარღვევებთან დაკავშირებით ნარმანიას უწყება მასალებს прокуратурас გადაუგზავნის. Კერძოდ გარეგანათების საშუალებები არის ერთ შემთხვევაში არაადეკვატურად მაღალ ფასებში ნაყიდი, ვიდრე საბაზრო ფასებია, ხოლო მეორე შემთხვევაში სატენდერო პირობები შედგენილია არასწორად, იმიტომ რომ იქ მოცემული არის კონკრეტული დასახელებები შესასყიდი საქონლისა, რაც შესყიდვების კანონმდებლობის მიხედვით არის დაუშვებელი. Ჩვენი აუდიტის სამსახურმა მოახდინა ამ დოკუმენტაციის შესწავლა და გამოვლინდა შესაბამისად შესაძლო სამართალ დარღვევის მქონე ნიშნები, რაც საგამოძიებო ორგანოებს გადაეგზავნება შემდგომი რეაგირებისათვის. Reabilitaciis parglebshi mimdinare samushaoebtan dakavshirebit kanon dargvaebze saubroben kulturis saministros da arasamtorobo sektoris tsaromadgenlebits. Samokhalako sazogadoeba modisharias uzqebas im proektebis shecherebis motkhonit mimarta, romlebits mati azrit urbanul memkvidreobas ukhnis saptkhes. Arasamtorobo organizatsiis Tbilisis amkris khamzvanelis ganzkhadebit aset proektebs shorisa Telavshi Erekle Batonishvilis sasakhlestan, Batumshi qopil postis shenobastan, Mtskhetashi Svetitskholosa da Goris tsikhesan dakavshirebuli proektebi. Garda amisa Tbilisshi imelis ukan mshenebare 136 მეტრიანი შენობის გუდიაშვილის რეაბილიტაციის, რიყაზე თეატრისა და საგამოფენო დარბაზის მშენებლობის და სხვა პროექტები. Ოში მოთხონ არის ერთმნიშვნელოვანია. Შეჩერდეს, გამოცხადდეს მორატორიუმი ამ პროექტებზე და მოხდეს მათი გადახედვა და მოხდეს მათი საჯარო განხილვა. Თუ საჯარო განხილვის შედეგად კვალიფიციური ხალხი ან დაინტერესებული საზოგადოება ითხვის, რომ ეს პროექტები აუცილებელია, მნიშვნელოვანია, კარგია, დარღვევით არ ჩატარებულა, ან საფრთხეს არ შეუქმნის ურბანულ მემკვიდრეობას, ეს პროექტები გაგრძელდება, მაგრამ რაც საფრთხის შემცველია, ძალიან ოდიოზურია. Ასეთ პროექტები უნდა შეჩერდეს. Კულტურის მინისტრის მოადგილე მარინე მიზანდარი განმარტავს, რომ მშენებლობის და რეაბილიტაციის პროექტებით გათვალისწინებული რიგი ობიექტები უკვე ინვესტორების მფლობელობაში არ არის, მათი მშენებლობის შეჩერება სართულებს, თუმცა მიზანდარის თქმით, გარდა სამართლებრივი პროცესისა, კულტურის სამინისტრო მიმდინარე პროექტების შეჩერებას ინვესტორებთან მოლაპარაკების გზით გეგმავს. ეს პროექტები არ იყო საჯარო განხილვის საგანი და ამდენად შეგვექმნა ეს პრობლემა. ძალიან ბევრი ეს პროექტი უკვე კერძო ინვესტორის ხელშია და ასე თვალსახად არ არის, რომ თქვა განცხადებით ან ერთი წერილით შეჩერდეს ეს პროცესები. Ან მართლა ჭირდება ანკეთილინების გამოხატვა სხვადასხვა უწყებების მხრიდან, მერის მხრიდან და პლუს ინვესტორთა მხრიდანაც და ჩვენ დავიწყეთ უკვე ინვესტორებთანაც მოლაპარაკებები რამდენიმე ინვესტორთან და გავაგზავნეთ, ესე იგი ამასაც ვეცდებით, რომ ინვესტორს გავაგებინოთ, რომ იგი მცდარი გზით. დეკლარაცია, რომელიც კულტურის სამინისტროში რამდენიმე დღის წინ არასამთავრობო სექტორთან შეხვედრისას შეიმუშავეს, თბილისის მერიას გაეგზავნა, თუმცა გიგი უგულავა მშენებლობების შეჩერებაზე უარი განაცხადა. Მისი თქმით, შენობების იმ ნაწილში, რომლის რეაბილიტაციაც მიმდინარეობს, მოსახლეობა ცხოვრობს და სამუშაოების შეჩერება მოქალაქეების ინტერესებს დააზარალებს. ჯერჯერობით უცნობია, როგორ გადაწყდება სადაო პროექტების საკითხი და კონკრეტულად რა სახის სარჩელ შეიტანს სასამართლოში კულტურის სამინისტრო. კულტურის მინისტრის მოადგილის ინფორმაციით, მომდევნო კვირაში მერიის წარმომადგენლებისგან მიმდინარე პროექტებთან დაკავშირებით ამომწურავ ინფორმაციას მიიღებენ, რაც მარინე მიზანდარის თქმით, სამშენებლო და სარეაბილიტაციო სამუშაოების შეჩერებასა თუ გაგრძელებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილების მიღებას გაამარტივებს.